იწყებთ საყვარელი სერიალის ახალი სეზონის ყურებას, გსურთ გაიხსენოთ რა მოხდა წინა სერიებში. ან უბრალოდ გაინტერესებთ საერთოდ რაზეა ეს სერიალი? მაშინ ეს ვიდეო თქვენთვისაა. ამ ვიდეოში მოვყვები The Last of Us-ის პირველი სეზონის მოკლე შინაარსს. მოვყვები მხოლოდ მთავარ მოვლენებს, სპოილერების გარეშე რა თქმა უნდა ვერ გამოვა, ასე რომ ყურადღებით იყავით. თუ მოგეწონებათ კონტენტი, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ვიდეოს მოწონება. კომენტარებში კი დამიწერეთ კიდე რომელ სერიალზე ისურვებდით მოკლე შინაარსს. ახლა კი დავიწყოთ. მოქმედება 2003 წელს ხდება. ჯოელი მარტოხელა მამაა, რომელიც ზრდის თავის ქალიშვილს სარას და მუშაობს მშენებლობაზე თავის ძმასთან ტომისთან ერთად. ერთ დღეს სახალ ამბებში ამბობენ, რომ სოფლიოში გახშირდა ადამიანების აგრესიული ქცევის შემთხვევები, მაგრამ ჩვენი გმირები ამას ყურადღებას არ აქცევენ. საღამოს სარა გადაწყვეტს შეიხედოს თავის მოხუც მეზობლებთან და აღმოაჩენს, რომ ბებრმა ქალმა, რომელსაც მანამდე არ შეეძლო სიარული, მოკლა თავისი მომვლელი და ქმარი. შემდეგ კი მისი პირიდან რაღაც საცეცები გამოვიდა და ისინი მსხვერპლს ჩაარჭო. გოგონა შეშინებული გარბის და ბოლო წამს მას მამა გადაარჩენს. ისინი ჯდებიან მანქანაში და მიდიან ქალაქში, სადაც უკვე სრული ქაოსია, რადგან ადამიანები ამ ურჩხულებად იქცევიან. გმირებს უწევთ მანქანის დატოვება, რის შემდეგაც ისინი სამხედროებს წააწყდებიან. ჯარისკაცი იღებს ბრძანებას, მოკლას ყველა, ვინც მის თვალწინ გამოჩნდება და ესვრის მათ. მაგრამ გამოჩნდება ჯოელის ძმა ტომი და კლავს ჯარისკაცს. თუმცა აღმოჩნდება, რომ სარა სასიკვდილოდ დაჭრეს და ის მამის ხელებში კვდება. გადის 20 წელი და კაცობრიობა თითქმის განადგურებულია. გადარჩენილები იმალებიან, სადაც შეუძლიათ. ჯოელი კი ცხოვრობს სამხედრო საკარანტინო ზონაში, რომელსაც მართავს სტიქიური უბედურებების მოგვარების ფედერალური სააგენტო. შემდგომში უბრალოდ ფედრას დავუძახებ. მირმა ამ წლების განმავლობაში ბევრი რამ გადაიტანა და თავის მეგობარ ტესთან ერთად კონტრაბანდისტი გახდა. მათ გადააქვთ სხვადასხვა საქონელი საკარანტინო ზონებსა და დასახლებებს შორის. ერთ დღეს ტომი, რომელიც სხვა ზონაში იმყოფება, წყვეტს ჯოელთან კავშირს. შეშინებული გმირი გადაწყვეტს გაემგზავროს 1000 კილომეტრიანი სიშორის მანძილზე, იმ იმედით, რომ იპოვის მას, თუმცა ამისთვის მას სჭირდება მანქანა და საკვები. პარალელურად ჩვენ გვიხსნიან თუ როგორ გაჩნდნენ ინფიცირებულები. 20 წლის წინ კორდიცეპსი, სოკოს ერთ-ერთი ჯიში, მუტაციას განიცდის. ადრე მას მხოლოდ მწერებში შეეძლო არსებობა. ახლა კი შეუძლია შეაღწიოს ადამიანის ტვინშიც. სხვათა შორის საინტერესოა, რომ ეს სოკო კორდიცეპსი რეალურად არსებობს ბუნებაში. მას მართლაც აქვს უნარი გააკონტროლოს მწერების ქცევა, განსაკუთრებით ჭიანჭველების. ის აღწევს ინფიცირებული მწერის ტვინში, ცვლის მის ქცევას და აიძულებს ავიდეს მაღლა მცენარეზე, სადაც სოკო მას მოკლავს და გამოიყენებს როგორც საკვებ ნიადაგს საკუთარი სპორების გასავრცელებლად. თუმცა ადამიანებზე ნუ იდარდებს, სოკოს ჩვენს ტვინზე ასეთი ეფექტი არ აქვს. პირიქით მედიცინაში ის საუკუნეებია გამოიყენება. კორდიცეპსისგან მიღებულ ექსტრაქტებს იყენებენ როგორც იმუნიტეტის და ენერგიის მასტიმულირებელს. ასე რომ ზომბი აპოკალიფსის შესახებ არ უნდა ინერვიულოთ. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით. მაგრამ დაუბრუნდეთ სერიალს. სერიალში კი ყველაფერი დაიწყო ქვილის ქარხნიდან, საიდანაც მუტირებული სოკოთი დაბინძურებული პროდუქცია გავრცელდა მთელ მსოფლიოში და შეუმჩნევლად მოხვდა არაფრის მცოდნე ადამიანების სახლში. შედეგად ერთ დღეს მილიონობით ადამიანი დაინფიცირდა, რასაც სწრაფად მოჰყვა ცივილიზაციის ნგრევა. როდესაც სოკომ ტვინამდე მიაღწია, მან აიღო კონტროლი ადამიანზე. ამ დროს ის სრულიად კარგავს ცნობიერებას და მისი ერთადერთი მიზანი ხდება დააინფიციროს რაც შეიძლება მეტი ადამიანი. მთავრობებმა მეცნიერებს დაავალეს ვაქცინის შექმნა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ სოკოს წინააღმდეგ წამალი უბრალოდ არ არსებობს. ამიტომ კაცობრიობა განწირულია. 20 წლის განმავლობაში სოკოთი დაავადებული ადამიანები ასევე იწყებენ გარდაქმნას. სერიალში არსებობს ინფიცირებულთა რამდენიმე ძირითადი სახეობა, რომლებიც განსხვავდებიან ინფექციის სტადიის მიხედვით. მოდი მოკლედ მოგიყვებით მათ სამ სახეობაზე, რომელიც სერიალშიც გამოჩნდებიან. ორბენალები, ესენი არიან ახლად ინფიცირებული ადამიანები, მათი მთავარი მახასიათებელია მაღალი სისწრაფე, პრიმიტიული თავდასხმები და ჯოგებად მოქმედების ტენდენცია. კლიკერები, ერთ წელზე მეტი ხნით ინფიცირებულები. ამ ხნის განმავლობაში სოკო გავრცელდა მთელს მათ სხეულზე, რამაც ისინი დააბრმავა, თუმცა გააუმჯობესა ეკოლოკაციის გამოყენება მსხვერპლის საპოვნელად. ასევე სოკომ მიანიჭა მათ გაძლიერებული ძალა, რაც მათ საშიშ მოწინააღმდეგეებად აქცევს ახლო ბრძოლაში. გასიებულები, ესენი ინფიცირებულები არიან რამდენიმე წლის განმავლობაში. სოკოს განვითარების გამო ისინი გახდნენ ნელები და ბრმები, მაგრამ ამავდროულად საოცრად ძლიერები და გამძლეები, რადგან სოკოვანი წამონაზარდი ჯავშნის ფენებად ექცათ. ორგანიზმში დიდი რაოდენობით სპორების ქონის გამო ისინი ფაქტიურად მოსიარულე ბომბები არიან. ასევე ყველა ინფიცირებულს შეუძლია ერთმანეთისთვის დიდ მანძილზე ინფორმაციის გადაცემა მიწისქვეშ მცოცავი სოკოების საშუალებით. ფედრა, რომელიც ხელმძღვანელობს სამხედრო საკარანტინო ზონებს მთელს ამერიკაში, არის ძალიან სასტიკი ორგანიზაცია, სადაც ბატონობს დიქტატურა და ბევრ ადამიანებს ეს არ მოსწონს. ამიტომ გაჩნდა წინააღმდეგობა სახელად ციცინათელები, რომელიც ყველანაირად ცდილობს დაამხოს ახლანდელი მთავრობა. ეს კი არის ობოლი გოგონა ელი, რომელიც სწავლობს ფედრას სამხედრო აკადემიაში. ერთ ღამეს მის ოთახში შეიპარება მისი საუკეთესო მეგობარი რაილი და უამბობს, რომ შეუერთდა ციცინათელებს. ელი დარდობს, რადგან მომავალში ისინი ბარიკადების სხვადასხვა მხარეს აღმოჩნდებიან, მაგრამ მეგობარი იწვევს მას გასეირნებაზე. ისინი შეიპარებიან აკრძალულ ზონაში, სადაც ჭორების თანახმად ინფიცირებულები ბინადრობენ. მაგრამ რაილი ამბობს, რომ აქ არავინაა, გოგონები ატარებენ შესანიშნავ საღამოს,
თამაშობენ ძველ სათამაშო ავტომატებზე, დადიან ატრაქციონებზე და იღებენ ერთად ფოტოებს. უცებ მათ თავს ესხმის ინფიცირებული და ორივეს კბენს, რის შედეგად ისინი ხვდებიან, რომ განწირულები არიან. თუმცა აღმოჩნდება, რომ ელის რაღაც მიზეზით აქვს იმუნიტეტი. მალე ელის ციცინათელები პოულობენ და თავის თვალებს არ უჯერებენ, რადგან უკვე მრავალი წელია ცდილობენ ამ სოკოს საწინააღმდეგო წამლის პოვნას. მარლინი, წინააღმდეგობის ლიდერი, იღებს გადაწყვეტილებას გაგზავნოს ის ქვეყნის მეორე ბოლოში, ლაბორატორიაში, სადაც მათ მეცნიერებს შეუძლიათ წამლის შექმნა. ინფორმაციისთვის მარლინის მსახიობი, მერლი დენდრიჯი, არის ერთადერთი ადამიანი, რომელიც სერიალში და ორიგინალ თამაშში ერთი და იგივე როლს ასრულებს. ვიდეოს მიმდინარეობისას გიამბობთ თამაშის სხვა მსახიობებზე, რომლებიც სერიალში გამოჩნდებიან კამეოს სახით. საუბედუროდ, სწორედ ამ დროს მათ თავს ესხმის ბანდიტების ჯგუფი და მარლინი ხვდება, რომ მათ არ ჰყავთ ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ ელის გაყვანა ქალაქიდან, რადგან ზონას იცავს ფედრა. ის ქირაოს კონტრაბანდისტებს, ჯოელს და ტესს, რომლებსაც ავალებს გოგონას გაყვანას მათ საიდუმლო ბაზაზე ბოსტონის მახლობლად. გზაში გმირები იგებენ, რომ ელი დაკბინეს და აქვს იმუნიტეტი. ჯოელს არ სჯერა, რომ შესაძლებელია წამლის შექმნა, მაგრამ ტესი სავსეა იმედით. დაინფიცირებული ქალაქის გავლისას ისინი აწყდებიან კლიკერებს, მაგრამ ახერხებენ თავის დაღწევას, თუმცა ბოლოს ირკვევა, რომ ტესი დაკბინეს. საჭირო ადგილას მისვლისას აღმოჩნდება, რომ ციცინათელების საიდუმლო ბაზა განადგურებულია. ჯოელს უკვე სურს ყველაფრის მიტოვება, მაგრამ ტესი არწმუნებს გმირს მიიყვანოს ელი ლაბორატორიამდე, რადგან არ უნდა დაუჯდეს. რის შედეგად ქალი თავს წირავს გმირების გადასარჩენად მოახლოებული ინფიცირებულების ბოსგან. შემდეგ სერიაში ისევ გვაბრუნებენ 20 წლის წინანდელ ამბებში. კაცის სახელად ბილი მთელი ცხოვრება ემზადებოდა მსგავსი აპოკალიფსისთვის და ამისთვის აგროვებდა ყველა საჭირო მასალას თავის ბუნკერში. კარანტინის დროს, როცა ადამიანებმა დატოვეს მისი პატარა ქალაქი, მან ის მთლიანად შემოღობა და ცხოვრობდა ლაღად და ბედნიერად. მაგრამ გარკვეული დროის შემდეგ მის ერთ-ერთ ხაფანგში მოხვდება კაცი სახელად ფრენკი. ისინი ხვდებიან შეიძლება ითქვას საუკეთესო მეგობრები და გადაწყვეტავენ ერთად ცხოვრებას. ერთხელაც ისინი გაიცნობენ ჯოელს და ტესს და წყვილებს შორის მეგობრობა ჩამოყალიბდება. თუმცა 2023 წლისთვის ფრენკი და ბილი უკვე ძალიან მოხუცები და დასნეულები არიან. ამიტომ გადაწყვეტენ უმტკივნეულოდ დატოვონ ეს სამყარო. სწორედ ამ დროს მოდიან მათთან ჯოელი და ელი. გმირი შეწუხებულია, რომ ვერ გამოემშვიდობა თავის მეგობრებს, მაგრამ აგროვებს მარაკს, იღებს მანქანას და გზას აგრძელებს. გეგმის მიხედვით ჯოელს სურს იპოვოს თავისი ძმა ტომი, რომელიც წარსულში ციცინათელების დაჯგუფებაში შედიოდა. შესაბამისად მას უნდა ჰქონდეს ინფორმაცია თუ სად უნდა ეძებოს ის ლაბორატორია. გმირები შედიან კანზას სიტიში, სადაც მათ რაღაც დაჯგუფება თავს ესხმის. ისინი გადარჩებიან, თუმცა დაკარგავენ მანქანას, რის გამოც მოუწევთ დაიმალონ ერთ-ერთ მიტოვებულ ცათამრჯენში, სადაც მათ შემთხვევით გადააწყდებათ ორი გადარჩენილი, ჰენრი და მისი უმცროსი ძმა სემი. ისინი ყვებიან, რომ ადგილობრივებმა დაამხეს ფედრა და ყველა განსხვავებული აზრის მქონე ლინჩის წესით გაასამართლეს. ასევე ჰენრი ამბობს, რომ ქალაქში არ არიან ინფიცირებულები, რადგან წარსულში ყველა მიწის ქვეშ დაამწყვილეს. მეორე დღეს ისინი ერთად ცდილობენ ქალაქიდან გასვლას, მაგრამ ადგილობრივები მათ წამოეწევიან. მოხდება დაპირისპირება, რა დროსაც ერთ-ერთი აფეთქების გამო გამოჩნდება ხვრელი კანალიზაციაში, საიდანაც გამოიქცევა დიდი რაოდენობით ინფიცირებული, მათ შორის გასიებულის სახეობის ზომბი. სწორედ ეს ზომბი შუაზე გახლის ადგილობრივების ერთ-ერთ ლიდერს, რომელიც ორიგინალ თამაში ჯოელის ძმას ტომის ახმოვანებს. ქაოსში გმირები ახერხებენ გაქცევას, მაგრამ აღმოჩნდება, რომ სემი დაკბინეს. შეშინებული ბიჭი ცდილობს დამალოს ამის შესახებ, მაგრამ ბოლოს მაინც უამბობს ელის, რომელიც ასევე უმხელს, რომ მას აქვს იმუნიტეტი და რომ მის სისხლს შეუძლია სემის გადარჩენა. სამწუხაროდ მეორე დილით ირკვევა, რომ ინფექციისგან თავის დაღწევა ესეთი მარტივი არაა და ჰენრის საკუთარი ხელით უწევს თავისი ძმის მოკლა, რის შემდეგაც თავსაც იკლავს. 3 თვის შემდეგ გმირები აღწევენ ვაიომინგში, სადაც პოულობენ პატარა დასახლებას. იქ ჯოელი პოულობს ძმას და უყვება თავის მოგზაურობის მიზანს. აღმოჩნდება, რომ გმირი მიეჯაჭვა ელის და ძალიან ნერვიულობს, რომ ვერ გაუმკლავდება მისიას, რადგან უკვე მოხუცია და არ აქვს იმდენი ძალა, რომ დაიცვას გოგონა ყველა საფრთხისგან. ჯოელი სთხოვს ტომის თავის ნაცვლად წასვლას, მაგრამ ელი წინააღმდეგია, რადგანაც ისიც მიეჯაჭვა გმირს. ამიტომ ისინი ერთად განაგრძობენ გზას. ტომისგან კი იღებენ კოორდინატებს ციცინათელების ძველი ლაბორატორიის შესახებ. აღმოსავლეთ კოლორადოს უნივერსიტეტამდე მისვლის შემდეგ ისინი აღმოაჩენენ, რომ აქ მართლაც იყვნენ ციცინათელები, მაგრამ რაღაც მიზეზით დატოვეს ეს ადგილი. ჯოელი პოულობს რუკას და ხვდება, რომ ისინი გადავიდნენ სოლტ ლეიქ სიტიში. უცებ გმირებს თავს ესხმიან მძარცველები და ჯოელი მძიმედ იჭრება. ისინი მოახერხებენ გაქცევას და ერთ-ერთი თავდასხმელის მოკლასაც, მაგრამ ჯოელი კარგავს გონებას და ცხენიდან ვარდება. ელი მარიცის რაქნას. ის მიათრევს გმირს მიტოვებულ სახლამდე, მაგრამ მისი მდგომარეობა უარესდება. ამიტომ ჯოელი უბრძანებს გოგონას მარტო გააგრძელოს გზა. მიუხედავად ამისა, ელის არ სურს მისი მიტოვება. ის უკერავს მას ჭრილობას და ცდილობს მოუაროს, შეიძლება ითქვას, თავის ახალ მამას. რაღაც პერიოდის შემდეგ, სანამ ჯოელი გათიშულია, ელი მიდის სანადიროდ, კლავს ირემს და აწყდება ორ მოგზაურს. ის უთანხმდება მათ, რომ მისცემს ნანადირების ნახევარს წამლის სანაცვლოდ. აქაც არის ერთი პატარა კამეო. მარცხენა ადამიანი არის ჯოელის გამხმოვანებელი ორიგინალი თამაშიდან.
ტროი ბარკერი. სანამ თამაშის ჯოელი წასულია დასახლებაში წამლის მოსატანად, მეორე მოგზაური სახელად დევიდი თავაზობს გმირ გოგონას მათთან შეერთებას. შემდეგ კი უყვება, რომ იცის ვინ არის ელის სინამდვილეში და თუ რატომ ჭირდება მას წამალი. აღმოჩნდება, რომ ის მძარცველები, რომლებიც მათ თავს დაესხნენ, იყვნენ მისი დასახლებიდან და მათ სურთ შური იძიონ გარდაცვლილი მეგობრისთვის. თუმცა ელის არავინ შეეხება, რადგან მათ დასახლებაში შეიძლება ითქვას ქრისტიანული კულტია და დევიდი მათი სულიელი ლიდერია. გოგონა გარბის, თან მიაქვს წამალი, ხოლო დევიდი უბრძანებს თავის ხალხს წყვილის მოძებნას. ელი უკეთებს ანტიბიოტიკს ჯოელს, რომელიც კვლავ უგონოდაა, მაგრამ მალე გოგონა ხვდება, რომ დევიდის ხალხმა აქამდე მიაღწია და ცდილობს მათი კვალის აბნევას, რომ მოაცილოს უცხოები აქაურობას. თუმცა მას იჭერენ და მიჰყავთ კულტის დასახლებაში. გონზე მოსვლის შემდეგ ჯოელი გოგონას ძებნისას დაატყვევებს ორ მძარცველს და გამოზალავს მათ დასახლების ადგილმდებარეობას. ამასობაში ელის კეტავენ გალიაში და დევიდი უყვება მას, რომ მათი დასახლება ძალიან შიმშილობს. გოგონა ამჩნევს მაგირის ქვეშ ადამიანის ყურს, რის შემდეგაც ხვდება, რომ მათი ლიდერი თავის ხალხს ადამიანის ხორცით კვებავს და მათ ამის შესახებ არც კი იციან. დევიდი ორაზროვნად მიანიშნებს ელის, რომ მას სურს მასთან უფრო ახლო ურთიერთობები. პასუხად გოგონა მას კბენს და უმტკრევს თითებს. რის შემდეგაც დევიდი გადაწყვეტს მოკლას ელი და დაანაწევროს ხორცებად. ბოლო წამს გაკავებული ელი ამცნობს დევიდს, რომ ის დაინფიცირებულია, რითაც ყურადღებას გადაატანინებს. ამ მომენტში ის ახერხებს ერთ-ერთი მოძალადის მოკლას, მშვიდობით ჯოელ, და ცდილობს გაქცევას, მაგრამ ყველა კარი და ფანჯარა დაკეტილია. გამოუვალ სიტუაციაში მას უწევს დევიდთან დაპირისპირება და ახერხებს მის მოკლას. ქუჩაში გამოსვლისას კი მას ხვდება ჯოელი, რომელსაც გოგონა მიჰყავს შორს ამ ჯოჯოხეთური ადგილიდან. ფინალურ სერიაში გვიჩვენებენ ელის იმუნიტეტის წარმოშობის საიდუმლოს. აღმოჩნდება, რომ ელის დედას, ანას, რომელიც ფეხმძიმედ იყო, მშობიარობის პროცესში თავს დაესხა ინფიცირებული და დაკბინა. მიუხედავად დაკმენისა, ანამ მოასწრო შვილის დაბადება და რაც მთავარია, ჭიპლარის გადაჭრა დაკმენის შემდეგ, რაც აღმოჩნდა გადამწყვეტი მომენტი. დედა, რა თქმა უნდა, ვერ გადაურჩა ნაკმენს, მაგრამ მას მიუსწრო მარლინმა, რომელსაც ანამ შვილი ჩააბარა. თუმცა შვილის გადასარჩენად ტყუილი უთხრა, რომ ჭიპლარი გადაჭრა ჯერ კიდევ დაკბენამდე. სწორედ ეს დეზინფორმაცია გახდა მიზეზი იმისა, რომ ციცინათელები მოგვიანებით ვერ მიხვდებიან, როგორ შეიქმნა იმუნიტეტი და ვერ შეძლეს მისი რეპროდუქცირება. რაც შეეხება ელის დედას, მას განასახიერებს მსახიობი ეშლი ჯონსონი, რომელიც ორიგინალ ვიდეო თამაშებში თავად ელის ახმოვანებდა. აწმყოში გმირები მაინც აღწევენ სოლტ ლეიქ სიტის, სადაც უცებ გამოჩნდებიან ციცინათელები და თიშავენ ორივეს. ჯოელი მოდის გონზე და მარლინი უყვება, რომ ელის ამზადებენ ოპერაციისთვის. აღმოჩნდება, რომ წამლის შესაქმნელად საჭიროა გოგონას ტვინის ამოღება, ანუ მისი მოკლა. ჯოელი, რომელმაც ელის სახით ფაქტიურად თავისი დაღუპული შვილი დაებრუნა, რა თქმა უნდა, არ აპირებს ამის მოხდენას. ის გამოგლეჯს იარაღს დაცვას და იწყებს ბრძოლით გზის გაკვალვას ლაბორატორიისკენ. საბოლოოდ ის ახერხებს ელის გადარჩენას, კლავს ქირურგს და სანამ ის უგონოდა, მიათრევს ელის ციცინათელების მანქანასთან. გზად მას უწევს მარლინის მოკლაც, რადგან იცის, რომ ის აუცილებლად დაუწყებს მათ ძებნას. გარკვეული დროის შემდეგ გოგონა იღვიძებს და ჯოელი ეუბნება, რომ ისინი ბრუნდებიან ვაშინგტონში ტომის დასახლებაში. გზად ელი ეჭვობს ჯოელის მოყოლილზე ციცინათელების შესახებ, მაგრამ ჯოელი იფიცება, რომ ყველაფერი ეგრე იყო და რომ ციცინათელებმა ვერ შეძლეს წამლის მიღება. პირველი სეზონის დასასრული. არ დაგავწდეთ გამოწერა, ლაიქები და კომენტარები. თუ რა თქმა უნდა, მომავალში სისურვებდით მსგავს ვიდეოს. მე კი ამით გემშვიდობებით, მომავალ ვიდეომდე. ნახვამდის.